შოთა რუსთაველის შესახებ ბევრ ქართველს სმენია, მაგრამ სიმართლე ისაა, რომ დღემდე არ ვიცით თუ ვინ იყო ის რეალურად. ჩვენ ვართ OS Production-ი, კრეატიული გუნდი საქართველოდან. ჩვენ ვეძებთ დაფარულ სილამაზეს უბრალოებაში და ვქმნით ესთეტიურ ფოტოებს და ვიდეოებს, როგორც ბიზნესმენებისთვის, ასევე სხვადასხვა პროფესიის ადამიანებისთვის. ამ პროექტში ვეყრდნობით სამტომეულ წიგნს, რომლის შემქმნელ რედაქტორია ბატონი დავით გალეკაშვილი. ადამიანი, რომელმაც 10 წელი მოანდომა შოთა რუსთაველის ვინაობის კვლევას. ისტორიკოსების, მეცნიერების და ლიტერატორების ნაშრომები, რომლებიც ათწლეულების მანძილზე იქმნებოდა, ახლა ერთ სივრცეშია თავმოყრილი, ერთი საერთო კითხვისთვის. თუ ვინ იყო შოთა რუსთაველი? ეს არ არის ერთი ვიდეო და ერთი პასუხი. ეს არის ძიება, რომელიც ეტაპობრივად უნდა გავიაროთ. ვიწყებთ რუბრიკას ეპიზოდების სახით. კვირაში ორჯერ ვისაუბრებთ შოთა რუსთაველის ვინაობაზე. თუ გინდა ბოლომდე მიყვი ამ გზას, მაშინ გამოკვლევი და არ გამოტოვო შემდეგი ეპიზოდი.